ქვესადგურის ლაჯანური 500 მშენებლობის გამო საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემას რამდენიმე მოქალაქის უძრავი ქონების ექსპროპრიაციის ანუ საკუთრების ძალადობრივი ჩამორთვევა სახელმწიფოს მიერ ანაზღაურებიდან მის გარეშე უფლება მიანიჭა. პროექტის ფარგლებში მოექცა ცაგერის რაიონის სოფელ ალპანში მდებარე მინდია ფროიძის, ლალი ირემაძის, მამუკა ფროიძის, მირიან ფროიძისა და ნინო ახალაძის თანასაკუთრებაში არსებული უძრავი ქონება. საექსპროპრიაციო ფართი ჯამში 1510 კვადრატულ მეტრსა და მასზე არსებულ ნარგავებს მოიცავს. როგორც ეკონომიკის მინისტრის ბრძანებაშია აღნიშნული, დასახელებულ პირებს საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის მიერ მიეცათ პროექტისთვის საჭირო მიწის ნაკვეთების ნებაყოფლობით გასხვისების წინადადება განახლების გეგმით განსაზღვრული საკომპენსაციო თანხის სანაცვლოდ, რაზედაც მათ უარი განაცხადეს. პროექტის მნიშვნელობიდან გამომდინარე კი სამინისტრომ ექსპროპრიაციის უფლების მინიჭების თაობაზე სახელმწიფო ელექტროსისტემის შუამდგომლობა დააკმაყოფილა.